საღამომშვიდობისა პატივცემულ საზოგადოებავ. კეთილი იყოს თქვენი მომძანება. დღეს ჩვენ გვაქვს საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის შემოდგომის თბილისი დასკვნითი კონცერტი. ორკესტრი, რომელსაც თქვენ ხედავთ, ჩემი ჩათვლით. მე ძალიან ბევრ ნაცნობ სახეს ხედავ დარბაზში. ჩვენ ყველა იმ დროს სწავლობდით თბილისის კონსერვატორიაში, როდესაც ბატონის სულხანი იყო რექტორი და გვახსოვს მისი არაჩვეულებრივი ზრუნვა სტუდენტების მიმართ, კონსერვატორიის მიმართ და მისი არაჩვეულებრივი ადამიანური თვისებები, ასე რომ მე ახლა ეს არ შეიძლება რომ არ გამხსენებოდა. მისი შემოქმედება აღნიშნული იყო შემდეგი ჯილდოებით. 50 წელს მიიღო საბჭოთა კავშირის სტალინის სახელობის პრემია, 1961 წელს საქართველოს სახალხო არტისტის წოდება, 77 წელს ზაქარია ფალიაშვილის სახელობის პრემია, 81 წელს შოთა რუსთაველის სახელობის პრემია, 88 წელს საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტის წოდება. ასევე გახლდათ პრაღის, ვარშავის და მოსკოვის საერთაშორისო ფესტივალების ლაურეატი. იმ არც თუ ისე ხანგრძლივ ცხოვრებაში, რაც გამლო ბატონმა სულხანმა, ეს საოცრად დიდი ნუსხა არის მისი შემოქმედების. ჩვენ ახლა შემოგთავაზებთ ფოტოკოლაჟს ბატონი სულხანის ცხოვრებიდან და ორკესტრი შეასრულებს ფრაგმენტს ბატონი სულხანის ბალეტიდან დემონი. Thank you.
სუხან ციცაძის შემოქმედება. ორი ოპერა, ექვსი ბალეტი, სამი ოპერეტა, ხუთი სიმფონია, ორი კონცერტი ჩელოსა და სიმფონიური ორკესტრისთვის, ორი კონცერტი ვიოლინოსა და სიმფონიური ორკესტრისთვის, ორი კონცერტი ფორტეპიანოსა და სიმფონიური ორკესტრისთვის, კონცერტი ჩელოსა და კამერული ორკესტრისთვის, ორატორია, სამი კანდატა, 12 სიმებიანი კვარტეტი და 21 მინიატურა სიმებიანი კვარტეტისთვის. 24 პრელუდია ფორტეპიანოსთვის, 24 პრელუდია ვიოლინოსთვის და 24 პრელუდია ჩელოსთვის. სონატები, პიესები ფორტეპიანოსთვის, ჩელოსთვის, ვიოლინოსთვის. რომანსები, ბალადა ბანის და ფორტეპიანოსთვის, მუსიკა სპექტაკლებისთვის, რუსთაველის, მარჯანიშვილის და ასევე სოხუმის დრამატული თეატრისთვის. აი ეს არის მისი დანატოვარი. თუ გავითვალისწინებთ, რომ საკმაოდ ხანმოკლე იყო ბატონი სულხანის სიცოცხლე, ეს არის აუარებელი და საოცარი შრომის შედეგად შექმნილი ნაწარმოებები. როდესაც გადავწყვიტეთ, რომ ეს კონცერტი გავეკეთებინა, ძალიან რთული არჩევანის წინაშე დავდექით. რა შეგვესრულებინა აქედან? იმიტომ რომ ერთიმეორეს ჯობია ეს ნაწარმოებები. ამიტომ ეს პირადად ჩემი გადაწყვეტილება იყო, რომ ყურადღება გამემახვილებინა ბატონი სულხანის კინო მუსიკაზე. ბატონ სულხანს დაწერილი აქვს მუსიკა 17 ფილმისთვის. უბრალოდ ჩამოგითვლით: ჭრიჭინა, ბაშიაჩუკი, აბეზარა, ჩრდილი გზაზე, ოთარანთ ქრივი, ქალის ტვირთი, მაია წყლეთელი, განთიადი, განძი, ზღვის ბილიკი, თხუნელა, თოჯინები იცინიან, ჯარისკაცის მამა, წარე გაკვეთილი, ჯადოსნური კოცონი. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ახლა უცებ გაიხსენეთ ეს ყველაფერი. პირველი ფილმი, რომელსაც თქვენ წარმოგიდგენთ, უფრო სწორედ მუსიკას, კინოფილმიდან ჭრიჭინა, რომელიც გადაღებული არის 1954 წელს ბატონი სიკო დოლიძის მიერ. ამ ფილმში არაჩვეულებრივად მღერის ქალბატონი მედეა ამირანაშვილი. ჩვენ დღევანდელ კონცერტში ამ სიმღერას შეასრულებს მაკა ზამბახიძე. ახლა შემოგთავაზებ ცუიტას კინოფილმიდან ჭრიჭინა. Thank you.
ეს რა თქვილი ხმებია, რა წამტაცი ხმებია, იადონი ბულბული ერთი ცეჯიბრებია. აბადელი დელი დელი დელა, აბადელი დელი დელი დელა, აბადელი დელი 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 დელა, აბადელი დელი დელი დელა, აბადელი დელი დელი დელა, აბადელი დელი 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 დელა. სისხლებთან დაწვები, თოროლასთან ამდგები. ეს რა თბილი ხმებია, რა ზამთარი ხმებია, იადონი ბულბული ერთი ცეჯიბრებია. აბადელი დელი დელი დელა, აბადელი დელი დელი დელა, აბადელი დელი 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 დელა, აბადელი დელი დელი დელა, აბადელი დელი დელი დელა, აბადელი დელი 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 შემდეგი ფილმი, რომლის მუსიკასაც წარმოგიდგენთ, ეს არის ოთარაან თქვრივი, რომელიც გადაღებული 1957 წელს, რეჟისორი გახლავთ მიხეილ ჭიაურელი. და გახსოვთ ყველას ეს ფილმი, რა მსახიობები თამაშობენ, მათ შეუდარებელი სახეები და ნამუშევრები დაგვიტოვეს ჩვენ, რაც ჩვენ საგანძურს წარმოადგენს. მაშ ოთარაან თქვრივი.
Pashiachuki. Filmi gadaghebuli 1956 წელს, რეჟისორი ლეო ესაკია. ყველასათვის საყვარელ არიას ასრულებს ბატონი ზურაბ ანჯაფარიძე. დღეს ამ არიას შეასრულებს გიორგი სუხიტაშვილი. Thank you.
Ramadliana danateps shenim ze shenim tuareo shera dagdis revlebi shenki shemogevlebi chemo samshoblo khareo shera dagdis revlebi shenki shemogevlebi chemo samshoblo khareo Sam shoblom khareo Nu dagi gargav simedi Shenim tisada barisa Amas natrop namulo Tremlit gada namulo Shentis sikdili magisa Amas natrop namulo Tremlit gada namulo Shentis sikdili magisa Sam shoblom khareo Shemdegi filmi es aris chrdili gzaze რომელიც გადაღებული 1956 წელს რეჟისორი გახლავთ ბატონი დავით რონდენი და სიმღერას ასრულებს მარეხ გოძიაშვილი ასრულებდა დღეს ამ სიმღერას შეასრულებს ნეკასების კვერაძე Thank you.
შეგვისრულებთ კინოფილმიდან ჯარისკაცის მამა. ეს ფილმი გადაღებულია 1964 წელს. მისი რეჟისორი გახლავთ ბატონი რევაზ ჭყეიძე. ამ ფილმმა ძალიან დიდი რაოდენობის პრიზები მიიღო და მაშინ ეს რთული იყო, მაგრამ მაინც ასახელა ქართული კინემატოგრაფი. და ამ ფილმის ასეთ დიდ წარმატებაში ძალიან დიდი წვლილი არის ბატონის ლუხანის მუსიკის. ასე რომ ახლა შეგისრულებთ მუსიკას კინოფილმიდან ჯარისკაცის მამა. Thank you.
ახლა შესრულებული იქნება მუსიკა კინოფილმიდან აბეზარა, რომელიც გადაღებულია 1965 წელს. რეჟისორი გახლავთ ბატონ ნიკოლოზ სანიშვილი. ამ ფილმში სიმღერებს ასრულებს ქალბატონი გაიანე დოლიძე, ჩვენ ვარიანტში შეასრულებს მაკა ზამბახიძე. Thank you.
შევე მიავო მიავო სიტყვა სამე შევარჩე შევარჩე ამე ზარამ ქვიაო ქვიაო დუ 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 აბაჩკარა მოდის მოდის ამე ზარა დუ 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 ჩემი საქმე საჯეა საჯეა მირჩენია ყველაფერს ყველაფერს მე ჩემ საქმეს დავეძებ დავეძებ ჩემი ჭკუის შესაფერს შესაფერს თოჯინები იცინიან.
ეს ფილმი გადაღებული 1964 წელს, რეჟისორი გახლავთ ბატონი ნიკოლოზ სანიშვილი. ამ ფილმში ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ დუეტს ასრულებდნენ ქალბატონი მედეა ძიძიგური და ბატონი რობერტ ბარძიმაშვილი. დღეს ამ დუეტს შეასრულებენ ნეკა ზეპისკვერაძე და გიორგი სუხიტაშვილი მართხოვ სცენაზე. Thank you.
შენ სიყვარულს ლამაზო გული ჩემი მსხვერპლად შემოთავაზო შენთვის ის კრად ვინათებდი სხვისთვის დავღამდებო სინადრები დუჩზე დაბრუნდი შეთვის ის რამინათები სვისთვის დავამდებოდი ფიფკად ხოვნა სინადრები დუჩზე კუშკებს აგიგებდი ოცნების სამახსოვროდ მთელ ცხოვრებას მოქცევდი აგიგრექტი ვარდის კონებს მერცხლებს შევიფარებდი შეხვდი თორე სულსა შენი ხარებდი გაგიგრებდი ვარდის კონებს მერცხლებს შევიფარებდი კიდევ კარგი შეხვდი თორე სულსა შენი ჩვენი კონცერტის დასასრულს შესრულდება ესეთივე ნაკრები კინოფილმიდან მაია წნეთელი, რომელიც 1959 წელს გადაიღო რეჟისორმა რევაზ ჩხეიძემ. მასში ღეროდა ძალიან კარგად ქალბატონი ტატიანა მახარაძე. ორი სიტყვა მინდა ვთქვა. ალბათ ნაწილობრივ თქვენთვის ცოტა გასაკვირი იყო დღევანდელი კონცერტი თავის პროგრამით, იმიტომ რომ ალბათ მოელოდით სხვანაირ კონცერტს, მაგრამ ეს პრინციპალურად ესეთი დამოკიდებულება იყო ამ მუსიკის მიმართ. და მე იმის თქმა მინდა ძირითადად, რომ 60 წელი გავიდა, აი ყო პირველი კინოფილმის მერე და კიდევ უფრო მეტი. კომპოზიტორი, როდესაც აღარ არის ცოცხალი, ძირითადი ამოცანა მისი ნაწარმოებების არის ის, რომ გაუძლოს დროს. და მარტო დროს შეუძლია, რომ შეაფასოს ნამდვილი ღირებულება ამ მუსიკის. მე გაოცებული ვარ იმით და დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ, როგორ უსმენდით თქვენ ამ მუსიკას. ეს მუსიკა ერთის ხრივ არის თქვენთვის ძალიან ახლობელი, მეორეს ხრივ მეგრძნობდი, რომ ის არის თქვენთვის ახალი. მე მინდა ვთქვა, რომ ბატონი სულხანის მუსიკამ დღეს, ამდენი წლის მერე, გაუძლო ამ გამოცდას. ეს იმის ნიშანი არის, რომ ბევრი ათწლეულები წინ ეს მუსიკა იცოცხლებს ქართველ ხალხში და იქნება მისი საყვარელი. და რაღაც სიმღერები უკვე ხალხურის დონეზეა, იმიტომ რომ მთელმა საქართველომ იცის ეს. და მე მინდა უღრმესი მადლობა უთხრა ბატონ სულხანს მისი არსებობისთვის, მისი შემოქმედებისთვის. მე ბედნიერი ვარ იმით, რომ ერთი წელი მასწავლიდა ორკესტრობას
ძალიან ბევრი რამე ვისწავლე მისგან და დღესაც კი ვგრძნობ რამხელა მნიშვნელობა ჰქონდა ამას ჩემთვის. ღმერთმა გაანათლოს მისი სახელი ნათელში ამყოფოს და მის მუსიკას უკვდავება რისი დამადასტურებელიც არის დღევანდელი საღამო. Yeah.
დილი თრადგი ხვარს თორულავს თვენა ვისეგებებინეთ თავი მასწავლე შენი ლამაზიენა ნუ ხარ გაუმედა